რითია გამორჩეული ეს ყველაფერი Juventus Academy Challenge-ხა? Минда ткваро, ჩვენ ვართ იღბლიანები, როგორც მწვრთნელები, ისევე ფეხბურთელები. Ам აკადემიაში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ყოველწლიურად მწვრთნელებმა მიიღონ განათლება ვინოვოში. ვინოვო არის ტურინის Juventus-ის აკადემიის ცენტრალური ბაზა, ქალაქ ტურინში, სადაც მწვრთნელები იღებენ იმ განათლებას, რომ მერე მისი ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, უფრო მარტივი ენით და ერთ-ერთში გადმოტანილი მეთოდოლოგიით იღებენ ამ საფეხბურთო განათლებას. Რაც შეეხება ფეხბურთელებს, რატო არიან იღბლიანები? Ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენთან სწავლა არის უფასო, ის ეკიპირება, რომელიც ჩვენ ფეხბურთელებს აცვიათ, არის სრულიად უფასო და პლუს ამას მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ ჩვენთან წალენჯიხაში არსებულ გუნდებს შესაძლებლობა აქვთ მონაწილეობა მიიღონ Juve World Cup-ში, სადაც Juventus-ის აკადემიის გუნდები მთელი მსოფლიოს მასშტაბით იღებენ მონაწილეობას, რაც დაკავშირებულია პირდაპირ უდიდეს პრაქტიკასთან და გამოცდილებასთან.